მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, სელბადრის გემოვლოგი ისევ და ისევ თქვენთან არის. მე მინდა დღეს შემოგთავაზოთ ყველაზე გრანდიოზული, ყველაზე უცნაური, ყველაზე ლამაზი და ალბათ ყველაზე გემრიელი, დარწმუნებული ვარ გემრიელიც გამოვა, ეს არის აჭარული ხაჭაპური სირაქლემას კვერცხით. დაგვილაიქეთ, გამოგვიწერეთ და დავიწყოთ. ამასობაში თან წაუცეკოთ. ოი ნანი ნანი ნანა აჭარელი დავიყავ განა ოჰოი ნანი ნანი ნანა ვისამოთ გან და განა. დავამუშავოთ ცომი. ოპა. ესე გავაბრტყელოთ ცომი, მივიყვანოთ ნავის ფორმაზე. აჭარული ხაჭაპურისთვის ვახურებთ ფურნეს, ცეცხლი განთებულია და დაველოდოთ გახურებას. გრანდიოზულ საცხობ ფორმაზე ვასხამთ ზეთს. ვხეხავთ ყველს. ინტონაცია არ მოგეწონა ხო შენ? ვხეხავთ ყველს. იმერულ ყველს. ოჰოი ნანი ნანანი ნანანა აჭარელი დავიყავ განა. ჰოი ნანი ნანანი ნანანა ხულოელი სულეიმანა. ჰოი ნანი ნანანი ნანანა ბათუმში ჩამოვლაყუნდი. ჰოი ნანი ნანანი ნანანა კარტოფილას ვყიდდი განა. მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ ყველა კუთხე დავფაროთ ყველით. აი ეს რო არ გამოვიდეს ეხლა. ეს რო არ გამოვიდეს. შეიძლება იმის, რა ქვია, ურეკს იქით აღარ წავიდე აჭარაში ვაფშე. ოი ნანი ნანანი ნანანა აჭარელი ვიყავ განა. ოი ნანი ნანანი ნანანა ხულოელი სულეიმანა. ბათუმში ჩამოვლაყუნდი. კარტოფილას ვყიდდი განა. ჰე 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 ჰე. დემესი ენჯიბგირები გამახსენა ბაბაიგანა გავკარი და გამოვკარი და უარე განდაგანა ოი ნაი ნანი ნანანა ნანანი ნანი ნა ბო ნაი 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 ნანი ნა ნანანი ნანი ნა ბო ნაი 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 ნანი ნა ნანანი ნანი ნა ბო ნაი ნანი ნანი ნა ბო ჰე. აჭარლებო, ძალიან მიყვარხართ აჭარლებო. შემოვევლო ხულოს, შემოვევლე ხულოს, შემომევლე შუახევს, შემოვევლე ბათუმს, ქობულეთს, ჩემო ლამაზებო, ჩემო კარგებო, გესტუმრებით ამ ზაფხულს აუცილებლად. ჩემ ძმებს და ჩემს მეგობრებს მოკითხვა სულ რაღაც ერთი ორი დღის წინ ვესაუბრე ჩემ აჭარელ მეგობრებს და შევპირდი, რომ თქვენ სახელზე ერთ კარგ აჭარულ ხაჭაპურს, აჭარულ კერქს გავაკეთებ მეთქი და მე მგონი ხაჭაპურით კაი წამოწყება. აჭარული ხაჭაპურით. მაქსიმალურად გავანაწილეთ ყველიც და მივეცით ნავის ფორმა. შეიძლება ცოტა ტიტანიკს გავდეს და გემს გავდეს, მაგრამ შევეცადოთ, რომ გემოზე იყოს კარგი. არა უშავს. აბა გამოვაღოთ ჩვენი ფურნე. ჩემო კარგებო, ჩემო აჭარლებო, ჩემო გამომწერებო, ჩემო მაყურებლებო, ფურნეს გაცხელდა და ჩავდგათ გამოსაცხობად ჩვენი აჭარული ხაჭაპური. ჩვენი აჭარული ხაჭაპური უნდა გამოვიღოთ ფურნედან, რომ დავახალოთ კვერცხი, დავადოთ კარაქი და ბოლო შტრიხები შევიტანოთ გამოსაცხობად. ვაღებთ. ო ჰო ბიჭო, ბიჭო, აჭარლებო, აჭარლებო, შემოგევლეთ. ვახ. შემდეგი ეტაპი არის დავახალოთ კვერცხი, დავადოთ კარაქი და ისე უნდა შევაბრუნოთ გამოსაცხობად. არა, მე ვფიქრობ, რომ ჩემს აჭარლებს რახან ამხელა გრანდიოზული. აჭარული ხაჭაპური გავამზადეთ და გავაკეთეთ, მე მგონი გრანდიოზულად უნდათ დაბოლოებაც და არ გვინდა ქათმის კვერცხი. არა, ესეც არ გვინდა. არა, ესეც გადავდოთ. ერთიც გადავდოთ, არ გვინდა. და ჩემო ძვირფასო აჭარლებო, ჩემო ტკბილო და ლამაზო ხალხო, წავიდა სირაქლემას კვერცხი. დავახალოთ სირაქლემას კვერცხი. დავიწყებთ სირაქლემას კვერცხის მოტეხვას ან მოხერხვას, რაც გამოგვივა, რომელსაც გამოვიყვანთ აჭარული ხაჭაპურისთვის, აი ეგ უნდა გავაკეთოთ. არა, ეს არ შვება. განით ვერ ვერევით. ერთი წამით რაღაც იდეა მაქვს ეხლა. აბა წავიდა. აბა წავიდა. ოპა. ჩემო ძვირფასებო, ჩემო აჭარლებო, ჩემო ძმებო, ჩემო კარგო გამომწერებო, როგორც შეგკვირდით, ესე გრანდიოზული აჭარული ხაჭაპური გამოვაცხეთ. რახან დიდი მოცულობითია და დიდი რაოდენობით არის სირაქლემას კვერცხი, ამიტომ უნდა გადავანაწილოთ თანაბრად. ესე გული გაუკეთოთ ცოტა. გული ამოუღეთ ხაჭაპურს იმის გამო, რომ თვითონ სირაქლემას კვერცხის გული არის დიდი და ამიტომ რომ გათანაბრდეს, შუაში რომ მოექცეს და მერე ცილა გადავიდეს გვერდებზე. აბა მოვასხათ. სიდიდის გამო გული დაიშალა და გვერდებზე გადმოვიდა, მაგრამ არა უშავს, თანაბრად გადავანაწილებთ ირგვლივ. დავადებთ კარაქს ცოტაოდენ ორივე მხარეს. აი ესე. ზევიდან წაუსვევთ ცომს და შევაბრუნოთ ისევ გამოსაცხობად. ოჰ. აბა შენ იცი წარმატებები, ჩემო აჭარულო ხაჭაპურო და სირაქლემის კვერცხო, ჩემო აჭარლებო, ჩემო ძვირფასებო, მე თქვენთვის ყოველთვის ორიგინალურად მინდა ყველაფერი. სირაქლემას კვერცხის აჭარული ხაჭაპური. უჰუ! შენ გენაცვალე. ვა, ცხელია. აი, ბათუმური გემო გამახსენა რა, არა? ოღონდ სირაქლემას კვერცხით უფრო მაგარი გამოვიდა. კიდე ჩავაწოთ, აბა. დალაიქეთ, გამოიწერეთ, ზარის ღილაკიც დააყენეთ, ჩემო კარგებო, უყურეთ აუცილებლად. ყოველთვის სიგიჟეებს გვპირდებით, ყოველთვის ორიგინალურ კერძებს გვპირდებით. მოკითხვა აჭარას, მოკითხვა ბათუმს, გაიხარეთ ყველა.